იგავი ყოველას ეკითხე ახალგაზრდა ქალი იჯდა პარკში და რატომღაც მწარედ ტიროდა ამ დროს პატარა ბიჭი მიდიოდა სამფორბლიანი ველოსიპედით შეხედა ქალს შეეცოდა და კითხა დედო რატომ ტირი ხარ შენ ამას ვერ გაიგებ უპასუხა ქალმა პატარა ბიჭი მოიჩვენა რომ ამის შემდეგ ქალი კიდევ უფრო ატირდა და კლავ შეეკითხა დედა შენ რამე გტკივა და ამიტომ ტირი ხარ გინდა მე ჩემ სათამაშოს გაჩუქებ ამ სიტყვების გაგონებაზე ქალი უფრო ატირდა და ტირილით უპასუხა ეხ ბიჭუნა მე არავის არ ჭირდები მე არავის არ ვუყარვარ გააგრძელა ტირილი ქალმა პატარა ბიჭმა ქალს სერიოზულად შეხედა და უთხრა და შემკვლელს კითხე შეგონება არავინ არ ვართ შემთხვევით ამ სამყაროში მოლოდინები გახსოვდეთ ყველამ რომ გაქციოთ ზურგი თქვენ სამყაროში შემოქმედ უბალს უყარხართ ის ერთადერთია რომელიც არასდროს არ გაქციოთ ზურგს